გიორგი, დღეს უფრო მეტად უნდა დაგტვირთო და თქვენ უნდა მოამზადოთ 8 მარტო ლამაზი ტორტი ქალებისთვის. უნდა იყოს ულამაზესად მორთული 3 წუთში. შეთან ერთად ლაშა ჯუხარაშვილი და როლან ოქროპირიძე მიიღებენ ამ კონკურსში მონაწილეობას და ვნახოთ, ვინ უფრო ლამაზ ტორტს გააკეთებს. დროის ათვლა დაიწყო. გიო, მიდი, მე შევკენვა. რამე რა გამაკეთდონინო? როლანდის უკვე ძალიან ბევრია. აა, ნახე გიორგი როგორ აკეთებს. ხოჩა. როლანდი შეხედე. როლანდი დადიოდა. ხშირად ვერ ნახავთ კაცები როგორ კრებავენ ტორტს. აა, ლამაზა, ძალამაზია. აბა გავამხნევოთ, მეგობრებო, გიორგი პროფესიონალი ხარ, ხოჩა. დაბიოდი. ეს არის პროფესიონალი კონდიტერების შეჯიბრი, მეგობრებო. ხოჩა, გიო. დედა იამახე. გიო, აი აქ. ოთხი, სამი, ორი, ერთი. მიგებს შეკეთებს. ეს ინგრედიენტები მოგვაწოდა 10-წლიანი გამოცდილების საკონდიტრო ტარტმა, სადაც დესერტები ნატურალური პროდუქტებით მზადდება. მოდი, ასიც გამოვავლინოთ გამარჯვებული. როლანდი! შუა მომწონდა, შუა. გიორგის ტორტი. ლაშა. ესე იგი, აქაც გაიმარჯვა, მეგობრებო, ტორტებშიც გაიმარჯვა. არსად არაფერს არ ამაყეს, ხოჩა! გამარჯვებულია გი